ხდება ქარის და მზის სადგურებით გამომუშავებულ ელექტროენერგიას სხვადასხვა ქვეყანაში ადამიანები იყენებენ არა მხოლოდ ბიზნესში, არამედ უკვე საყოფაცხოვრებო მიზნითაც. გერმანიაში მცხოვრებ ქართველ მცირე მეწარმეს ვესაუბრეთ, რომელიც ბიოკონსერვებს აწარმოებს და ადგილობრივ ქსელებში შეაქვს. მან თავისი გამოცდილება გაგვიზიარა. კალბაწონთია, მოგესალმებით. პირველ რიგში მაინტერესებს დაახლოებით რამდენი ხანია რაც იყენებთ ენერგიის ალტერნატიულ წყაროებს და საერთოდ რატომ გადაწყვიტეთ მზის პანელების დამონტაჟება? 98 წლიდან გერმანიაში ვცხოვრობ, ემიგრანტი ვარ გერმანიაში, საკუთარი სახლი შევიძინეთ. 14 წლის შემდეგ, როცა უკვე ჩვენი ვალები დავფარეთ სახლისა, გადავწყვიტეთ, რომ დანაზოგით ეს ალტერნატიული ენერგია, ანუ სოლარული პანელები დაგვეყენებინა სახურავზე. 2500 კილოვატს ვხარჯავთ ჩვენ როგორც ოჯახი და აი ამ 2500 კილოვატში შედის კიდე ის, რომ ჩემი მეწარმეობის ელექტროენერგიასაც ამით ვფარავ. როგორიც არის მაგალითად თაფლის დაწურვა, რომელიც ენერგიასთან არის დაკავშირებული, ან წვენების გამოყვანა, ან გამოწურვა ავილოების ხარშვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ჩემი პანელები, რომლებიც სახურავზე გვიყენია, ესე იგი შარშანი იყო ძალიან ხრუბლიანი და წვიმიანი ამინდები. არ იყო გერმანიაში კარგი ამინდები და მიუხედავად ამისა 6380 კილოვატი გამოიმუშავა. ეს იმას ნიშნავს, რომ რასაც ჩვენ გამოვიყენებთ ოჯახი, რა თქმა უნდა, ამაში თანხას არ ვიხდით, მაგრამ აი ის დანარჩენი, რომელიც ჭარბო მიდის ქალაქის სისტემაში. სახელმწიფო იბარებს 8 ცენტად. აი ამ 8 ცენტზეც არის გარკვეული გადასახადი, იმიტომ რომ ფაქტიურად ხარ მეწარმე. ქალბატონთია, რამდენად ბევრი მომხმარებელი ჰყავს გერმანიაში მზის პანელებს, ან როგორ არის მხარდაჭერილი და წახალისებული სახელმწიფოს მხრიდან ეს მიმართულება? გერმანიაში ჩვენ რომ დავიწყე სახლი რო ავაშენეთ, მაშინ იყო კილოვატი საათი ენერგია ღირდა 21 ცენტი, 1 კილოვატი. ეხლა 60 ცენტამდე ავიდა. და აი ეხლა ჩემ გარემოში, მეზობლებში ვამჩნევ, რომ წელს ძალიან ბევრმა დააყენა. 21000 დაგვიჭდა ევრო. ზოგი მაგალითად ყიდულობს პატარა მანქანას, ხო, და ზოგი ყიდულობს დიდ მანქანას. ესე იგი ფინანსებთან არის დაკავშირებული. ჩვენ ბევრამეზე უარი ვთქვით, რომ აი ეს დამოუკიდებლობა, ფაქტიურად დამოუკიდებლები ვართ, იმიტომ რომ რესურსი გვაქვს ჩვენი საკუთარი ენერგიისა. ადრე იყო, პირველად რო შემოვიდა ეს სოლარული პანელები, მაშინ იყო სახელმწიფოსგან გარკვეული შეღავათები, ისევე როგორც ელექტრომანქანებზე დღეს არის. უკვე სახელმწიფო დახმარებას აღარ იძლევა.